ძვირფასო მეგობრებო, სამართლიანობის აღდგენა დაიწყო. ეს ძალიან სასხარულია, მაგრამ დომეტი გაგნიძეს სრულიად უკანონოდ, ყოველგვარი არგუმენტების გარეშე წაართვეს ყველაფერი, თურმე გააჩნდა. წაიღეს ფულადი თანხა, მისი დაბრუნებაც არ სულ და არ უნდა. ამიტომ მე მიდავთ ხოლო ყველა შესაბამის სტრუქტურებს, ვისაც ეს შეუძლია, რომ გულთან მიიტანოს და ეს თანხა დაუბრუნონ, რამე თუ გაფართოებაა საჭირო. ყველანაირად გაკოტრების პირას მიიყვანეს კაცი, რომელიც სიკეთის მეც არაფერს არ აკეთებდა, გაჭირვებულთ უსასყიდლოდ აძლევდა, გაჭირვებულთ ეხმარებოდა ფინანსურად და დღეს თვითონ გახდა დასახმარებელი. ეს მე არ ვიცი, ნამდვილად აღელდება კაცი, აღელვების გარეშე არ შეიძლება ამაზე საუბარი. ბარგალკით, ეგრეთ წოდებული ბარგალკით გაჭირეს სეიფი და შემდეგ აცხადებენ ტელევიზიით, რომ თურმე ძალიან დიდი ბოდიში და ტუალეტში ჰქონია დამალული დომენტი გაგნიძეს ფული, რაც აბსურდი იყო. ძალიან გთხოვთ, მიაქციოთ ამას ყველაფერს ყურადღება, რამე თუ სამართლიანობის აღდგენა იწყება გლეხიდან. ჯერ გლეხიკაცის პატიოსნებას ინდისი უნდა დაფასდეს და შემდეგ მაღალ ჩინოსნებზე ვილაპარაკოთ. უნდა დაუბრუნდეს უკანონოდ ჩამორთმეული ყველანაირი თურმე გააჩნია ფასეული. ყადაღა უნდა მოეხსნას უძრავ-მოძრავ ქონებაზე და მაშინ ვიტყვი, რომ ნამდვილად აღსდგა სამართალი. დანარჩენი საქმე გუჩვენებს, ვინაიდან დომეტოლი და გაგენოლის კიდევ და კიდევ მეორე მეში შემცველი პრეპარატები არ არსებობს საქართველოს კერა მსოფლიო სამედიცინო ქსელში.